ევროკავშირის წევრი ქვეყნის კანდიდატობის სტატუსის მიღებას ზეიმობენ ბათუმშიც პოლიტიკური პარტიები, სამოქალაქო აქტივისტები და რიგითი ბათუმელები ევროპის მოედანზე არიან შეკრებილები. ისინი ქვეყანას ერთი ნაბიჯით დაახლოებას ულოცავენ ევროპულ ოჯახთან. საჯაროდ სიტყვით გამოდიან ადგილობრივები. ყურადღებას ამახვილებენ იმაზე, რომ უნდა ვმობილიზდეთ მეტად, რათა საბოლოო შედეგი ევროკავშირის წევრობა ერთხელ და სამუდამოდ დავიმსახუროთ. მეორე მითქმა მოთქმა იმასთან დაკავშირებით, ვის ეკუთვნის რეალურად ის დღე, რომელიც დღეც შედგა, ის დღესასწაული, რომელიც დღესასწაულსაც ჩვენ დღეს აღვნიშნავთ. ცხადია, აქ ინდივიდუალური როლის გამოყოფა შეცდომა იქნება და უკან გადადგმული ნაბიჯი იქნება. პირიქით, ეს დღესასწაული ეკუთვნის ჩვენს წინაპრებს, ჩვენს ისტორიას, ჩვენს კულტურას და დიახ, იმ ახალგაზრდებსაც, რომელმა ახალგაზრდებმაც მარტში იქნებოდა ეს თუ სხვა ნებისმიერ შემთხვევაში ეს იქნებოდა ევროპის მოედანზე ბათუმში თუ თბილისში თავისუფლების პროსპექტზე ძალიან ხმამაღლა თქვა რომ ჩვენი არჩევანი იყო ევროკავშირი. კანდიდატის სტატუსი ჩემთვის პირადად ძალიან მნიშვნელოვანია გუშინ ახალი წლის წინადღეებია და ნაძვისხეს ვაწყობდი და ესე გავაჩერეთ მთელ მოოჯახმა და აი მართლა სიხარულის ცრემლები მოგვდიოდა იმიტომ რომ აი რომ არ ელოდები მართლა რაღაცნაირად და ეს მოგანიჭებენ და ნამდვილად გამარჯვება ჩვენი ქართველი ხალხის.